კი, ქართული შემაჯამებელში ერთი ქულა მივიღე. ვაიმე, რა ერთი ქულაო, მარიკო, რა დაწერე ეგეთი? ჩემაო წერეს და მასწავლებელმა საერთოდ არ ქონდა გააზრებულიყო. აცდენილი იყავი ყველაფერსო. დედაჩემი არა ალაპარაკო, თორე ვის რა და თავის დროზე გაიგებო, ასე უთხარი. რეებს ვლაპარაკობ, არაფერი არ უთხრა კაცო. ისე რომ იცოდეთ, ერთიანებს ბოლო დონის მოსწავლეებიც აღარ იღებენ. ხო, ახლაო, მარიკოს არ აქვს ჰუმანიტარული ტვინი, უფრო ტექნიკური. ხო, აშკარად ტექნიკური ტვინი აქვს, ბრდღნის მათემატიკას. ვაიმე, მომიტანე ერთიო მარიკო ეს შენი რვეული, რა დაწერე, აბა ვნახოთ. აჰა, თემა გავაკეთოთ სიკეთე. ამას რა დაუწერია? თუ სიკეთეს არ გავაკეთებთ, მოვკვდებით. რა იყო? სოფელში რო ცხოვრობდა რობერტი ძია და თავის სახლის წინ თამაშს გვიშლიდა, ხომ მოკვდა? მერე ეგ მაგის გამო კი არ მომკვდარა, მარიკო, პრობლემები ქონდა კაცო ჯანმრთელობის. ო, დიალიზზე იყო. მაგრამ იქით კაი ხნის წინ გარდავიცვლებოდი. ო მარიკო, შენ კიდე დასჯილი ხარ დღეს? შეხვალ შენ ოთახში და ცხვირს არ გამოყოფ მანდედან. იღებს ბიჭი ერთიანებს. აუ, ეხლა შენც არ აკეთებ სიკეთეს. მართალია. ინგა ხო იცი რა მოყვება მაგას? აბა ეხლა ორივე თქვენ ოთახებში? რეებს ამბობენ და იჯერებენ რა.